აფიშა არის თვალდაყუჭული, ყურება ძალიან შაულია და სამწუხაროდ მოსახლეობის დიდი პროცენტი თვალდაყუჭული არის ამ დიდი პრობლემის წინაშე და გამოვხატოთ ჩვენი აზრი და რა თქავარია მივხვდით ჩვენს დანაშაულს, იმიტომ რომ თუ ახლა ვიღაცას აბულინგებენ, რა თქმა უნდა მე არაფერ შუაში არ ვარ. რეალურად ყველანი ვართ შუაში, იმიტომ რომ როდესაც ძალადობას ხედავ და არაფერს აკეთებ, შენც ძალადობის მონაწილე ხარ. რომ თითოეულ ჩვენგანს შეგვიძლია რაღაც მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანოთ, რომ ნელ-ნელა ამ საკითხზე, ამ პრობლემაზე ვიმუშაოთ და ნუ საბოლოო ჯამში უკეთეს უმჯობეს საზოგადოებაში ვიცხოვროთ ყველა ერთად. მე ძირითადად ის მაინტერესებდა, რატომ არ ჩდებიან ბულინგებიდან, რატომ აბულინგებენ სხვა ადამიანს. აი, როგორ ხებულობენ ამით სიამოვნებას. და ეს არის თვითონ ბულერის ბრალი, ჩაგვრალის ბრალი. შეიძლება მას ცუდად ექცევიან ოჯახში. ან შეიძლება ბავშვობაში მასაც სცემდნენ და როგორც ისე უდა ისე მოიქცა ესეც. დღევანდელ შეკრებაში ძალიან მნიშვნელოვანია ის ბულერის და ბულერის დამოკიდებულების მიმართ, როგორ შეიძლება თქო გამოხატოთ ჩვენი დამოკიდებულება და აღნიშნული იყო რომ აი განვერიდოთ, არ მივაქციოთ ყურადღება და მე გამიჩნდა ესეთი შთაბეჭდილება, რომ მხოლოდ განვრიდება არის თუ არა სწორი გამოსავალი. ყველაზე არასწორი გამოსავალი ბულინგის დროს არის, როცა ძალადობას პასუხობ ძალადობით. ეს არის ყველაზე არასწორი გამოსავალი, იმიტომ რომ კიდე ძალადობას წარმოშობს. ცეცხლით ვერ შეებრძოლები, იმიტომ რომ უფრო დიდი ცეცხლი გაჩაღდება. არ უნდა გავწუნდეთ, პედიკეთ უნდა ამოვიღოთ ხმა. თითოეული ადამიანის რაღაც პატარა წვლილი ძალიან კარგ შედეგებზე გაგვიყვანს. ზოგადად, როდესაც ბულინგის მსხვერპლი ხარ, გგონია რომ მთელი სამყაროს წინაშე ხარ მარტო და ამას იაზრებ მხოლოდ მაშინ, როცა ამ ყველაფერს უკვე მოიტოვებ უკან და აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიც ახლა დგას ამ პრობლემის წინაშე, იცოდნენ რომ მარტო არ არიან. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ყველას, იმიტომ რომ თუ ამოვიღებთ ხმას და ვიტყვით რომ ბულინგი ტეხავს და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე და ეს ყველაფერი გავიდეს მასშტაბებით, ძალიან კარგ შედეგს გამოიღებ. ჩემი აზრით, რა ვიცი, ისევ განათლება და განათლება მოსპობს ნებისმიერ აგრესიას და მეტი სიყვარული ადამიანებში.